თქვენ წარმოიდგინეთ ქალბატონი იყო, რომელიც არ მოიგო, ისრაელშიც იყო, ყველანაირი ყველაფერი ჩატარებული ქონდა. 10 გავაკეთეთ ჩვენ ავტოჰემოთერაპია. მოგვარდა პრობლემა, ქალი გაგიჟებას იყო სად ვიყავი აქამდე, მაგრამ თუ ესეთი რამ, ხომ მოხვედით მე ვთხარი აქამდე და მადლობა უფალს და ძალიან კარგი რომ ესე მოხდა ყველაფერი. ასე რომ ოზონის გამოყენება, რასაც ჩვენ ასე ვთქვათ, გვაწვდიან კოლეგები სხვადასხვა ქვეყნებიდან და მინდა აღვნიშნო განსაკუთრებით თურქეთი. ახლა ვინაიდან ჩვენ გვერდშია და ძალიან აქტიურად მუშაობენ თურქეთში. ხდება ძალიან ბევრი პაციენტი თურქეთში ჩვენგან წასულები საქართველოდან, იქ იმათ უნიშნავენ ოზონოთერაპიას და ვიბრუნდებიან მე მადლობა ღორს გპოულობენ რომ თურმე აქაც ყოფილა, თურმე აქაც აგვაქვს ეს ამბავი. და იღებენ იმ მკურნალობას, რაც იქ იყო გაწერილი და არაჩვეულებრივი გამოხმაურება აქვს, ძალიან კმაყოფილები მიდიან. კიდევ ერთხელ აღვნიშნავ იმას, რომ როცა კერძო კლინიკაა და შენ თუ არ გაქვს ის შედეგი, ამდენი წელიწადი ვერ იარსებებ. შენ თუ არ აკეთებ სწორ საქმეს და მართალ საქმეს, ეს არის აქსიომა. ასე რომ მოვდივართ იმით, მეც ბატონი მერაბიც და ვინც ამას პრაქტიკაში გამოიყენებს, არ ვართ ბევრი სამწუხაროდ, მაგრამ ვინც ვართ, რომ ის შედეგი და ის თეორია პრაქტიკასთან თანხვედრაში მოდის და ნამდვილად შედეგიანია და ნამდვილად რეზულტატიურია და რაც მთავარია, ამას სხვა მეთოდებთან იმართებაში უკუ რაიმე და დამაზიანებელი ორგანიზმისთვის პრაქტიკულად არ გააჩნია.